მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო წლის ბორბალი. აი ესეთი, ესე გამოიყურება ეს ჩვენი ტარო და ჩვენ ვსაუბრობთ ასე თემაზე. Რაღაც აი ნახეთ, ნახეთ შეხედეთ. Ფორტუნა მიყურებს, ხედავთ? Ერთი წამით გაჩვენოთ ახლა რა ხატია აქ. Აი წელიწადის ორი დრო. სიცივე, სადაც არის გამყინვარება და მეორე სითბო. ზაფხულის პერიოდი, ხო? Აი ასეა ცხოვრება მოწყობილი. Ხან ვდარდობთ, ხან გვიხარია. Ეს არის ცხოვრების როგორ ალგორითმი. Დღეს თუ ცუდად გრძნობთ თავს, ხვალ აუცილებლად კარგად იქნება. Კარგად იქნებით. Დღეს თუ ცუდი სიტუაციები გაქვთ, ხვალ აუცილებლად კარგი სიტუაციები გექნებათ. Ასე რომ შემოკარგებო პოზიტივს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს განწყობას. Როგორი განწყობით ვარ, როგორი აზრები გვიტრიალებს თავში. Აი ამ აზრების მიხედვით ჩვენ წერთ ჩვენს სამომავლო სცენარს. გესმით? Სცენარს. Როცა ადამიანი არის სულ დაღურებული სულ ფიქრებში, ის ამ ფიქრებით იზიდავს ნეგატივს, უარყოფით ამბებს. ხო გაგიგიათ, უბედურება მარტო არ მოდისო. Cum გაგიგიათ ეს ფრაზა? Სწორედაც მასია. Როცა ერთი უბედურება ემართება დაუშვათ, ერთი პრობლემა ემართება ადამიანს, ხო, ვერ გამოდის იქიდან, სულ ტრიალებს იმის ირგვლი და მე ამას მოყვებო ხოლმე სხვებიც. Ამიტომ მალევე დაამთავრეთ ხოლმე ის რაღაცა ერთი პრობლემა, ერთი განსაცდელი, მალე გადახარშეს, ასე ვთქვათ და გამოდით იქიდან, რომ დაიწყოს ახალი პალასა. Აი ასე შემოკარგებო პოზიტივი, ჩვენ აქ რისთვის ვართ? Რომ ერთმანეთი გავამხიარულოთ, ხო ასეა? Მე აქ რისთვის ვარ? Რომ თქვენი ნეგატივი შეუცვალო პოზიტივით. Აბა ვნახოთ ერთი, როგორ ხედავთ თქვენ ახლა თქვენს განწყობებში. Აბა ვნახოთ ერთი, რა განწყობებით ხართ თქვენ ახლა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Შეიძლება თქვენ ამოიცნოთ საკუთარი თავი ინფორმაციაში, რა ინფორმაციას გაჟღერდება აი ახლა. Თქვენ ახლა ამ სიტუაციაში ნახოთ აბა როგორ ჩანს. ნახეთ სიტუაცია. Თქვენ დგეხართ რაღაცა სიტუაციის წინაშე, რომელზედაც ფიქრობთ, რომ აი მე რომ შევდგა ახლა აქ ნაბიჯი, რა იქნება? როგორ განვითარდება მოვლენები? ნაბიჯის შედგმა გინდათ, მაგრამ აზრები მოდის ძალიან ისეთი წვეტიანი, რომელიც თქვენ გაფკოლებთ, გესმით? აი ეს წვეტიანი აზრები არის სწორედ ის დემონური აზრები, რომელიც თქვენ გიშლით ხელს. გიშლით ხელს, რომ არ გადადგათ ნაბიჯი, აი ამ რაღაცა კარგ, რაღაცა სიკეთეში არ შედგათ ფეხი. ეს სიტუაცია არის თქვენი. Situația are თქვენი და უარს ნუიტყვით ამ სიტუაციაზე. Aba modit შევეკითხოთ ერთი. Დაუშვათ თქვენ გადადგით და შედგით ნაბიჯი აი ამ სიტუაციაში. Მომავლის სიტუაციებზე ვსაუბრობთ. Ესე იგი, ტარო იშლება საჯაროდ მომავლის კარგ ამბებზე, მომავლის პოზიტივზე და ბედნიერებაზე, რაც გელოდებათ თქვენ. Და ეს აუცილებლად მოხდება მასე. Ვნახოთ აბა რა გელოდებათ, აი რას გიმზადებთ ბედი, რომელზედაც თქვენ თავს იკავებთ. Aba ვნახოთ, რომელზედაც თქვენ თავს იკავებთ, რას გიმზადებთ ბედი. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ცოტა არ იყოს ტრამვული, ემოციები გაქვთ, აი რაღაცა მომხდარა წარსულში, აი ამ წარსულში მომხდარმა ამბავმა თუ ადამიანმა, აი ნახეთ, ნახეთ, წამოვცდა სიტუაცია, რომელიც შეგიქმნათ თქვენ ადამიანმა წარსულში. Ემოციური გარღვევა ჩანს, მაგრამ ეს უკვე წარსული, იმიტომ რომ თვარი ამოვიდა, თვარი არის სიმბოლო წარსულის. Ემოციური გარღვევა. Aman, ცოტა არ იყოს თქვენ დაგაფიქრათ და კვალი დატოვა თქვენზე. Კვალი. Მაგრამ ნახეთ რა ხდება შემდეგ. ექვსიანის მონეტები ამოდის. ღვთის მადლი, რასაც თქვენ იმსახურებთ, რასაც თქვენ გიგზავნით სამყარო, ეს არის ღვთის მადლი. Სწორედ აი ამის და ამის გამო თქვენ თითქოს გასაჩუქრებთ სამყარო. აბა ვნახოთ ერთი. Რაც შეეხება ნაბიჯის გადადგმას, ნაბიჯის გადადგმას რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში.
Nura pres nu geșiniat. Tschrianic cosmiuri ciprit. Cuens paresaris. Tschraris cosmiuri ciprit. Sacraluri ciprit. Esaris ozdamerti arcani sam arro. Ragața unde dasruldes satkvenut. Șvidianis kvertrebi nahet. Vigața gehmare batrom sam șvidobos gahvidet. Miarvici esiknebat kveni situația turam. Oșul hoși vigața gehmarebat rom gazliertet. Rom gazliertet da ai am ragața gaugebrobidan gamohvidet da gadahvidet prosora cehvidet ragața zalinset mșvidobian situația. Ai armoid ginetehl aget genaris zalinseti nerviuloba am situația și da aget genaris simșvide. Aget genaris zamtari, aget genaris zaphuli. Ai tkven vigața an ragața situația gehmarebat rom ai am situații dan ai am da gruzulobidan da sitsividan gadagepanot sitposhi sheileba es iqos tkveni intuicia romelis karnakhobt rom ak ugve agar sheileba tkveni qopna da gadakhvidet ai amashi vnakhot tkven tu darchebit ai am situatsiashi vnakhot rogor gagzeldeba tkveni mdgomareoba tkven tu darchebit ai am situatsiashi aketken anu ais nerviuli situația. Mainz chans gamonateba. Gesmit, mainz chans gamonateba. Es aris tipuri samqaros meri algoritmi, rom sitsives moqveba datpoba, zamtars moqveba zapkhuli, sitsils moqveba tirili da tirils moqveba sitsili. Mogret, ai esia. Es aris ertgvari samqaros meri saidumlo da es ari algoritmi, rasats chven ver ver a rugor gitkhrat ver avuvlit ai eseti ragatsa shemdeg rat sheekheba siqvarultan dakavshirebit siqvarulis ambebi chota ar iqos stagnatsiurat chans momitvinet erti tsamit ese igi ak chans siqvarulis ambebi siqvaruli situatsia chota ar iqos dazabuli chans gaurqvelobebi chans zalyan iseti bevri ცუდი ინფორმაცია ჩანს აი ამ ინტიმურ საკითხებში და აი ამასთან დაკავშირებით ხართ ცოტა გაჩერებული და შეფიქრიანებული რა იქნება როგორ იქნება და ბევრი ადამიანები კიდე ლაპარაკობენ ძალიან ბევრი ადამიანები არიან ჩართული აი ამ ურთიერთობაზე აი თქვენზე მასზე ნახეთ აი ბევრი ადამიანები აქ ბუები არიან რაღაცა ისეთი ბუ საერთოდ ეს მოშურნე ჭორიკანა ადამიანი გესმით ჭორიკანა რომელიც აი ესე იგი ღამით რო ფიქრობს იმაზე თუ დილით რა გააფუჭოს ვინ გაჭოროს აგრეთვე ყვავები ყვავები ეს არის რაღაც ისეთი უარყოფითი ინფორმაცია აბა ვნახოთ ერთი თქვენ თუ გაინტერესებთ პირადი საკითხები პირად საკითხებთან დაკავშირებით შევეკითხოთ პირად საკითხებთან დაკავშირებით შევეკითხოთ პირად საკითხებთან დაკავშირებით ქალბატონებისთვის. ქალბატონებისთვის ვიტყოდი რომ ქალბატონებო თქვენ რაღაცა ჩაკეტილობა გაქვთ პირად საკითხებთან დაკავშირებით კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით რომ თითქოს ფიქრობთ ნერვიულობთ რა ეშველება ურთიერთობას აღდგება თუ არა ეს ურთიერთობა დაბრუნდება თუ არა ეს კონკრეტული პიროვნება დაბრუნდება დაბრუნდება ეს კოშმარული დღეები გაივლის ნუ ნერვიულობთ აბა ვნახოთ მამაკაცებისთვის Mama კაცებისთვის ვნახოთ, ესე იგი ვსაუბრობთ რაზე შეგახსენებთ, ვინც ახლა შემომემატეთ. ვსაუბრობთ უახლოვეს პერიოდზე, რომელიც ძალიან ისეთი სიმშვიდის მომტანი იქნება თქვენთვის და ბედნიერების მომტანი იქნება თქვენთვის. Mama კაცებისთვის, აბა ვნახოთ ესე პირად ურთიერთობაში რა მოდის. Mama კაცებისთვის, mama კაცებო, თქვენზე შეყვარებული ქალბატონი ჩანს, ნახეთ. ეს არის თასების პრინცესა. თქვენზე შეყვარებული ენატრებით. ენატრებით და იცით რა არის წვალობს კიდევაც აქ არის ყუროს ნიშანი ყურო ძალიან ისე ძალიან ძალიან შეყვარებულობა შეუძლია ძალიან დიდი სიყვარული შეუძლია ყუროს იქან აი ისეთი სიყვარული რომ აი პირდაპირ თვით გვემაში რომ გადადის რაღაც აი ისეთი სიყვარული შეუძლია იტანჯება ფაქტიურად ამ სიყვარულით აი ნახეთ თასების ტუზი თასების ტუზი ქალბატონი რომელიც ძალიან იტანჯება თქვენს გამო და იცით რა არის ძალიან წვავლობს ეს ადამიანი და რაღაცნაირად ესე იგი მიაქციეთ ყურადღება შეუმსუბუქეთ აი ეს გრძნობა თუ დაუშვათ არ გიყვართ ეს ქალი მაშინ რაღაცნაირად ისე დაელაპარაკეთ რომ აი ძალიან სიმძიმეში
ar daumzimdes ეს გრძნობები, გესმით, თქვენ არ გამოგიცდიათ ეს დიდი გრძნობა, ხო და ცოდოა ხო ეს ქალბატონი, რომელიც თქვენზეა შეყვარებული. Ba, ნახოთ ერთი თქვენი გრძნობა მის მიმართ, ამაკაცებო. Თქვენ როგორც მაგი, ისე ჩანხართ ამ ქალის მიმართ, თქვენ როგორც მანიპულატორი, ისე ჩანხართ ამ ქალის მიმართ. Თქვენ მაინც და მაინც როგორ არის იცით, თქვენ უფრო ქსიამონებთ ის, რომ მას უყარხართ. Აი, ეს უფრო ქსიამონებთ თქვენ. Da, ისე მამაკაცებო, იცოდეთ რომ ბუმერანგის პრინციპით არ დაგებრუნდეთ თქვენ ესეთი მოქცევა, იმიტომ რომ შეიძლება ერთხელაც თქვენ შეგიყვარდეთ ვიღაცა და აი ანალოგიურად მოგექცევათ აი ეს ვიღაც თქვენ და მერე მიხვდებით თუ როგორია მანიპულირება ადამიანის ამ გრძნობებთან დაკავშირებით. Რაც შეეხება ახლა კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს, როგორ იგრძნობთ თავს. Tu ar da gum taurebia, jergi de piratze. Kargit modi, kidev shevegit hot momavalshi, tkveni piratis sagetxebi, kalbatonebistvis. Momavlidan ra modis. Momavlidan ra modis, es ra ari. Tskhrianis tasebi. Naghet, materialuri ketildgeoba didi sikharuli, ojakhuri, ojakhuri agretve partnioruli didi sikharuli. Es zalyan ise moklet, zalyan didi sikharuli gelodebat kalbatonebo tkven. Vinț da ojahebuli, hart gansa kutrebit mat. Vinț arhat da ojahebuli, mașin perspectiva, ca cutrom da ojahtet, anda ahtges urtiertoba, agretve plus materialul ketiltoba, da se șemdec. Aba mama ca se vistuis, mama ca se vistuis na hot, aba argiam bavi razgelo debat, mama vlidan na hot. Argiam bavi razgelo debat, mama vlidan. Mama ca se bo ise viscalia movitat kventan. Ese ghivirat mihurabs ai echlada, dar eachers Wi-Fi-s principit. Mizalenu ar se ședareba. Imtoro zustat Wi-Fi-s principit eachers. Vince echla ai intensivurat migzaunis ai am energieps. Ai aset ce oare bulcals, ișvieta tu nahaut. Tu ești mama gaco, mama gacebo, batonoda, batonebo. Aset ce oare bulcals, ișvieta tu nahaut. Aba ramdinat ar izghirsi. Ramdenat hart, tkven misi ghirsi, abav nahot. Eh, tkven mis pas vergznot. Amovida emoțiuri gargova. Tkven icit rodis igznot mis pas, roca dagargavt ai am pironebas, mașini igznot mis pas. Abav nahot, tkven orni ertat, momavalshi. Tkven orni ertat. Tkven geknebat archevani. Agretve საკუთარ თავზე ეკითხებით, როგორ მოვიქცე, გადავდგა თუ არა ნაბიჯი ამ გოგონასთან დაკავშირებით, როგორ მოვიქცე, დავოჯახდე თუ არა მასზე და ასე შემდეგ, რაღაც აი ორი არჩევანის წინაშე დგებით, გავაკეთო თუ არა, გადავდგა თუ არა ნაბიჯი და ასე შემდეგ. Და ვნახოთ პირად საკითხებთან დაკავშირებით, როგორც ქალბატონებისთვის, ასე ბატონებისთვის, მომავალს როგორ ხედავს თქვენ სას. Ეს პერიოდი მოდით ნამდვილად დავასახელოთ, აბა რა პერიოდი. Რა პერიოდზე ვთქვათ? Მიმდინარე წელი ვნახოთ. Მიმდინარე წელი ვნახოთ. Მიმდინარე წელი და თქვენ. Მიმდინარე წელი და თქვენ პირადი საკითხები, აბა ვნახოთ. Მიმდინარე წელი და პირადი საკითხები. Ოხ. Მიმდინარე წელში და პირად საკითხებში იქნება ისეთი ცეცხლოვანი სიყვარულები და ისეთი ამბები. Აი ნახეთ. Didi დამოკიდებულება ჩანს სიყვარულზე, ურთიერთობაზე, სექსზე. Didi დამოკიდებულება ჩანს. Დამოკიდებულება რა? Რო აი თავს რო ვერ დააღწევთ პარტნიორს, რაღაცა ძალიან ისეთი მიჩვევა და ის გექნებათ დამოკიდებულება, მასთან ურთიერთობის მონატრება, წურვილი, მისი წურვილი. Აგრეთვე ჩანს აქ მონეტების დედოფალი. Მონეტების დედოფალი ქალბატონებისთვის. Materialuri ketiltxeoba. Garda imisa ro pirad urtiertobashi khart zalyan ise tavit gadashvebuli am urtiertobashi am siqvarulshi. Tkven chankhart ai materialuri ketiltxeoba da es materialuri ketiltxeoba kidev upro metat utsqobs khels da qvebavs ai amas am urtiertobas gesmit. Es materialuri ketiltxeoba khels utsqobs da qvebavs ai am urtiertobas khels utsqobs. Apoi, nahot, eti sadam de șeileba migi vanot am. Tumca modita iakševika od tavi. Akševika od tavi. Imitom rom, zalen gagbi cel de ba. Te modit nahot, zogata tehla. U ahloves period. Ai mim dinare tvebi. Tlis bolom de tve. Zogor hedas. Tventan mi martebași.
იმ კარგ ამბებს, იმ წყალქვეშა დინებებს და ასე დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი საუბარი. მიმდინარე თვეები წლის ბოლომდე. Წლის ბოლომდე ექვსიანის თასები ჩანს. Ექვსიანის თასები ეს არის წარსული, პივნეული წარსული. Ეხება სიყვარულს, ნუ ეს წარსული შეგვე ფაქტიურად გადასული. Საუბარი გაქვთ აი ამ რაღაცა წარსულზე, რომელიც დამთავრდა ფაქტიურად. Და თქვენი სიხარული ჩანს, თქვენი მომავალი. Ესე იგი, იმდენად კარგი დიდი სიხარული ჩანს, რომ აი ეს დაგავიწყდებათ აი ეს წარსულის თქვენი რაღაცა კრახი სიყვარულში, რომანტიული კრახი. ნახეთ, ხედავთ ამ არკანს. Როგორი ზეიმი ჩანს, ნახეთ, თქვენი სულიერი ზეიმი, ამას ბავშვიც კი მიხვდება რა ხატია და როგორი განწყობა ამ არკანზე. Აი ესეთი განწყობით იქნებით და გაატარებთ თქვენ მიმდინარე თვეებს წლის ბოლომდე. Და დაიმახსოვროთ, რომ ეს თვეები იქნება ძალიან ისეთი ცეცხლოვანი ურთიერთობები, რომანტიული ურთიერთობები, ну კარგი გართობა, კაი დროსტარება, სიყვარულში ყოფნა და თან მატერიალური კეთილდღეობაც. Და მოდით შევაჯეროთ ახლა, მოკლედ რომ გავიხსენოთ, მატერიალური კეთილდღეობა კვებავს აი ამ პირად ურთიერთობას, აი ამ როგორ იცით, დემონური ურთიერთობა, დემონური დამოკიდებულება ჩანს, როგორც შეიძლება ადამიანი იყოს დამოკიდებული ალკოჰოლზე ან ნარკოტიკზე, ხო? აი ისე იქნებით თქვენ დამოკიდებული აი ამ სიყვარულზე, ამ ტოლვაზე, გესმით? Ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ვნებები, აკონტროლეთ თქვენი ვნებები. Გესმით? Ну чайძირებით ხორციელ აი ამ ტოლვაში. აქ ჩანს ექვსიანის კვერთხები, ექვსიანის კვერთხები, ეს არის ძალიან ისეთი ტრიუმფალური სვლა. ტრიუმფალური სვლა. ეს როგორი სიტუაცია, იცით? Რომ აი ადამიანს გონია რომ მორჩა, სულ ესე ვიქნები, სულ ესე ბედნიერად ვიქნები, მაგრამ სულ ესე ბედნიერად ვიქნები, მაგრამ აი აქ უკვე უნდა გაჩერდეთ. აქ უკვე უნდა გააჩეროთ თქვენი თავი, რომ სულ ბედნიერად არავინ არ არის. Და რომ თავს როცა ძალიან ბედნიერად გრძნობთ, სწორედ მაშინ უნდა იყოთ ფრთხილად. მაშინ უნდა გაიაროთ ძალიან ფრთხილად ეს გზა, იმიტომ რომ წყალქვეშა დინებებს ამ დროს არ ძინავთ, ხო? ამიტომ ფრთხილად იყავით, აი სწორედ აი ამ დიდი სიხარულების დროს. სიხარული ძალიან კარგია, კი ბატონო, მიმდინარე თვეები, წლის ბოლომდე თვეები იქნება ძალიან კარგი. ძალიან ისეთი დატვირთული, ცეცხლოვანი აი ესეთი ვნებები, სიხარული, სიყვარულით, მაგრამ ამის პარალელურად გახსოვდეთ, რომ ფრთხილად იყოთ, წყალქვეშა დინებებს ამ დროს არ ძინავთ და უბრალოდ მინდა რომ დიდხანს იყოთ, გესმით, აი ამ რაღაცა ბედნიერ პალასაზე. Და თუ თქვენ გონივრულად გაივლით და თუ თქვენ ძალიან ჭკვიანურად გაივლით ამ ხას, მაშინ უფრო ლაითი იქნება გადასვლა და უშუალოდ შედარებით უფრო დაბალ ვიბრაციებზე, ხო, გესმით? Არ უნდა იყოს ისეთი მკვეთრი გადასვლა, მტკივნეული გადასვლა არ უნდა იყოს, უფრო ლაითად უნდა გადახვიდეთ. Რაც აუცილებლად მოხდება, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ისეთ აღმავალ ვიბრაციებს, დიდ სიყვარულს, დიდ სიხარულს, დიდ აღმაფრენას მოყვება ხოლმე, ცოტა ისეთი დაღმავალი ემოციები. მოგეთ ამისი არ შეგეშინდეთ, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად აგივარდებათ თავში, რამდენად იქნებით ძალიან ისე აღტკინებული, ამიტომ გაწონასწორდით. სამყაროს უყვარს წონასწორობა, გაწონასწორებობა. ზალატაია სერიძინა, ოქროს შუალედი, დაიმახსოვროთ, ოქროს შუალედი შემოკარგებო, დაიკავეთ ყველაფერში, სიყვარულშიც, ვნებებშიც, სიხარბეშიც, ბედნიერებაშიც, ყველაფერში გახსოვდეთ ოქროს შუალედი და თქვენ იქნებით გამარჯვებული. აი ესე. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. შეაფასეთ ვიდეო, დალაიქეთ, მოიწონეთ. თქვენი შთაბეჭდილება დაწერეთ, თქვენი კომენტარები მომწერეთ და მომწერეთ აგრეთვე თუ რაზე ჩავწეროთ ვიდეო, რა თემაზე, რა თემატიკა. ამიტომ ცოტა არ იყოს, მიჭირს ხოლმე აი ეს თემების შერჩევა. ამ ბოლო დროს ერთი და იგივე თემებზე ვწერ ვიდეოს, თუმცა სხვადასხვა ინფორმაციას, მაგრამ მაინც ერთ და იგივე თემა. ეს არის მომავალი, ეს არის სიყვარული, ეს არის ურთიერთობა და ასე შემდეგ. მოკლედ შემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
Rad ce eheba mat visat smoga surubat personalura taros garsla, șegitlia damireko, damimesi, jo, taut quatro satidat, kwenduis gavshalo, tarot, kwensawe, șegit hozet, kwenive, chartul lobit. Am informații, kwenik nevit gaptri lebuli, anu șei jara rebuli. Și dacă sunteți pe telefonul numărul 5-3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 -